საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს დელეგაციამ კიევში საერთაშორისო კონფერენციაში მიიღო მონაწილეობა. Შეხვედრა ევროპის საბჭოსა და უკრაინის რეგიონული განვითარების სამინისტროს მიერ იყო ორგანიზებული. კონფერენციაზე სიტყვით საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე თენგიზ შერგელაშვილი გამოვიდა. Მან საქართველოში მიმდინარე ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმის მიმდინარეობაზე ისაუბრა და მაღალი შეფასება მისცა უკრაინაში მიმდინარე ანალოგიური რეფორმას. Ucrainis vicepremierma Genadi Zubkom madloba gadaukhada sakartvelodan chamosul kolegebs konferentsiashi monatsileobisa da saministroebs shoris naqopieri da megobruli tanamsolobis damqarebashi shetanili tsvilistvis. Gonizdiebas Ukrainashi Evropis sabtes khelmsvaneli pirebi Ukrainis mtavrobis asave diplomatiuri korpusisa da saertashoriso organizatsiebis tsarmomadgenlebi estrebodnen. Takedro tanashorlobo ok kavregion gamitarebis saministrostan ჩვენ გქონდა ჩვენი მოსაზრებები, მოვისმენთ სხვადასხვა ქვეყნების, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების მოხსენებები. ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს რეფორმების პროცესი უკრაინაში და ჩვენთვისაც საინტერესოა მათი გამოცდილება და ჩვენც უზიარეთ იმ გამოცდილებას, რომელიც შევიძინეთ რეფორმების პროცესში. კონფერენცია, რომელიც ჩატარდა უკრაინაში, შეეხებოდა ქვეყნის დეცენტრალიზაციის რეფორმას. პრეზენტაციის დროს გაანალიზდა სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილება და გამოიკვეთა ის გზები, რომელიც ჩვენ დაგვეხმარება ამ რეფორმის განხორციელებაში.